ჩვენი სტუმარია დავით უსუფაშვილი ის ლელო საქართველოსთვის წარმოადგენს. ბატონ დავით, მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. რახან ეს ფოტოები ვაჩვენეთ, მინდა რომ ამ ჯარიმას და ამ სასადღეოდელ სასამართლო პროცესსაც გამოვეხმაუროთ. ირაკლი კუპრაძეს ვერანაირი ჯარიმით და ადმინისტრაციული პატიმრობით ვერ შეაშინებენ, ვინც მას იცნობს, იცნობენ როგორც ერთ-ერთ ყველაზე უფრო პრინციპულ, მედგარ და კანონმორჩილ ადამიანად. დღეს მოსამართლემ რა ბრძანა, იცით, ირაკლის ადვოკატების მიერ დაყენებულ შუამდგომლობაზე, რომ თუ საქმის მართლა გარკვევა გნებავთ, იმ შემოგარენში უამრავი სახელმწიფო დაწესებულება უამრავი კამერით და იმ კამერის ჩანაწერები ამოვიღოთ და იქ ვნახოთ ხელებაწეული ირაკლი კუპრაძე, როგორ უფთქმინდა საფრთხეს პოლიციის კორდონსო. და მოსამართლემ რა უპასუხა, იცით? წარმოადგინეთ მტკიცებულება, რომ იმ ვიდეოკამერებზე აღნიშნულია ის კადრები, რომელიც ჩვენ დაგვაინტერესებსო. აი, აქამდეა დაშვებული სასამართლოს პოლიტიზირება და ამset აბსურდამდეა მისული. იმიტომ რომ ყველამ ნახა იქაც და შემდგომაც რაში იყო საქმე, მაგრამ კიდევ მეორებ, არც ირაკლი კუპრაძე და არც ერთი ლელოს წევრი არ არის ამ საქმეში შემთხვევით, არ არის ამ საქმეში გაუაზრებლად. ჩვენ ვიცით, ვისთან გვაქვს საქმე, რაოდენ მზაკვარ და ყველაფერზე წამსვლელ ადამიანებთან გვაქვს საქმე. ამიტომ ქუჩაშიც, პარლამენტშიც, ეთერშიც, ქვეყნიშიგნითაც, ქვეყნის გარეთაც მოქმედებთ და ვიმოქმედებთ ისე, რომ კონსტიტუცია, კანონი, სამართალი, მორალი, ზნეობა ყოველთვის იქნება ჩვენს მხარეზე. ეს ხაზგასმა რატომ იყო საჭირო? რა ფიქრობთ, რომ პროცესი შეიძლება აცდეს ამას, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, კონსტიტუციას სამართალს? დავატანდიან ეს კითხვა, საიდან მოიტანეთ? მე ვუპასუხე პატრონი მოსამართლის და პროკურორის და სახელმწიფო პროპაგანდის იმ მიმართულებას, რომ ირაკლი კუპრაძე უხეშად არღვევდა საზოგადოებრივ წესრიგს, ხულიგნობდა და პოლიციას ებრძოდა. მაშინ როცა პოლიციისგან ნაცემი მეორე დღეს ძლივს ნახეთ და მაქსიმალურად გაწელეს ეს ამბები. რამე სხვა თქვი მე? არა, კი. არა, კი ბატონო, გისმენთ. კარგი, დაუბრუნდეთ ახლა ამბავს, რის გამოც ირაკლის პატიმრობაც მოხდა, რის გამოც ლაზარე გრიგორიადისის პატიმრობა იყო შარშან მარტში. ეს არის ეგრეთ წოდებული, როგორც თავად უწოდებენ, კანონი გამჭვირვალობის შესახებ. აი ეს გამოხმაურება, რომელიც არის ქვეყნის გარედან და პროტესტი, რომელიც არის ქვეყნის შიგნით და ხელისუფლების განცხადებები, რომ ისინი არაპირებენ უკან დახევას. აი ჩვენ ხედავთ, რომ ევროპარლამენტარების კრიტიკა მათ არასდროს უჭირდათ, მაგრამ უკვე ბორელი, რომელსაც კანონი არ წაუკითხავს, რომ ასეთი ევროკავშირი, რომ ჩვენ ევროპა ვართ, რომ შოპინგი უნდა ზოგს ევროპაში, მაგრამ ჩვენთვის თავარი ღირებულებებია, მაგალითად კალაძე ამბობს და ასე შემდეგ. აი რა გზაზე დგას ახლა ქართული ოცნება? იცით, თქვენთან წამოსვლამდე მეც კიდევ ერთხელ დავინტერესდი, რა გზა არის ეს. თუ უბრალოდ შევხედე რუკას და მინდოდა გამერკვია, რას გულისხმობენ, როდესაც ამბობენ, რომ ევროპა გვინდა, მაგრამ ევროკავშირი არაო. ევროკავშირი კი არ არის ევროპაო, კიდე სხვა რამეა ევროპაო. ჩვენ არსად არ მივდივართ აქ ვდგავართო ეს ევროპა ვარ. კიდევ ერთხელ შევხედე რუკას და კი აღმოვაჩინე, რომ ევროკავშირის გარდა ნამდვილად გეოგრაფიულად კიდევ არის ევროპა, მაგრამ ამ ევროპას ქვია რუსეთის ევროპული ნაწილი და ბელორუსია. იმიტომ რომ დანარჩენი, რასაც ევროპა ქვია, ევროკავშირში ან ევროკავშირისკენ მიისწრაფის უკრაინა, მოლდოვა. ამიტომ მათ წამოცდენები ახასიათებს ზოგადად ბოროტმოქმედს. დიახ, წამოცდენა, რომ ევროკავშირი არ გვინდა, დანარჩენი ევროპა კი, რომ რატომაც არა, ეს დანარჩენი ევროპაა, სწორედ რუსეთის ევროპული ნაწილი და ბელორუსია. აი ესაა გეოგრაფიული ევროპა. აქეთ უნდათ, აქ უნდათ. აქედან საზრდოობს მათი რაღაცა პოლიტიკური ხედვა. ამ კანონს თელმა დემოკრატიულმა სამყარომ და ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ ერთ ნიშნა ცალსახად რომ უწოდა რუსული. რატომ უწოდა რუსული? კირილიცათი კი არ არის აკრეფილი ეს კანონი. რუსული სულის კვეთებითაა გაჟღენთილი. რუსული მიზეზი აქვს რუსეთის გაღიზიანება ევროპით და თავისუფალი სამყაროთი ერთი მხრივ და ქვეყნის შიგნით იმ ადამიანებით, რომლებიც მათ კონტროლს არ ექვემდებარებოდა და სწორედ ფინანსური და სხვა არხების მეშვეობით იმ ადამიანებს ჰქონდა დამოუკიდებლად მედიის მუშაობის საშუალება, ანტიკორუფციული გამოძიებების საშუალება, ხილება ჩინოვნიკებს და ასე შემდეგ, ადამიანის უფლებების დაცვა. ამან გადაარია და გააღიზიანა ეს ხალხი, რომელიც უკვე აღარ ცდილობს რამე დამალონ რაღაც ვერბალურად, პროპაგანდისტულად. დიახ, პირდაპირ გვეუბნებიან, ევროკავშირი არ გვინდა,
Rato არ უნდათ ევროკავშირი? Უკვე ევროკავშირმა თქვა ძალიან კაფიოდ და ევროპარლამენტარების გამოსვლებიც, რომლებსაც და ევროპარლამენტის რეზოლუციას ჩალისფას რომ ადებენ. ჩალისფასი მათ სიტყვას აქვს. Იმიტომ რომ მათ ჩაიდინეს ის, რაც ევროპისთვის მიუღებელი და გაუგონარი და შეუძლებელია. Ერთი წლის წინ თქვენ წავიღეთ ეს კანონიო და ახლა უკან შემოაპარეთ. Და მეორე, ევროპას რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში არ უნდა, რომ ევროპის ბედი ანდოს ვინმე ირაკლის, გინდა ყოფილს და გინდა დღევანდელს, რომელიც ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანების შემთხვევაში უნდა დაჯდეს იმ მაგიდის გარშემო, სადაც ევროპის ლიდერების ხედან კონდეს ვეტოს უფლება ნებისმიერ საკითხზე და ვის მათ, რომლებიც აბსოლუტურად ყველაფერში ეწინააღმდეგებიან ევროპულ ცივილიზაციას, ევროპულ ღირებულებებს, ევროპულ რეზოლუციას, ევროპულ სტანდარტებს, ევროპულ დარჩენის გზა არის მათთვის, თუ რუსეთი არის არჩევანი პერსონალურად ივანიშვილისთვის, მისი ვთქვათ წარსულიდან გამომდინარე, მისი ანგარიშ ვალდებულების ხარისხიდან. აი ეს თუ გაქვთ ახსნილი, შეიძლება ეს საინტერესო იქნება ამ ნაწილი, ეს არის პერსონალური პოლიტიკური კეთილდღეობა, აბსოლუტური ძალაუფლებით თრობის პროცესში მყოფი ადამიანები, რომლებიც ელემენტარულ საკითხებს ვეღარ უწევენ ანგარიშს, ერთი მხრივ, სადაც მას არ მოსწოვენ იმ პირობების შესრულებას, რომელიც ხელისუფლებას კვეთს და ზღუდავს. Კონდეს დიდი ხანი ასე, ამიტომ რა პროცესს ვადევნებ თვალს, ეს არის პროცესი ოცნების მხრიდან თვით ლუსტრაციის, რომელიც თვით გაქრობით დამთავრდება. სხვებს ემუქრებიან, გაგაქრობთო. ყველა ავტორიტარი ამ ქვეყანაში გახსოვთ თქვენ რეგიონულიც და ცენტრალურიც. ყველა ემუქრებოდა ზუსტად ამ ადამიანებს, თავისუფალ ადამიანებს, რომლებიც არ და ვერ ჯდებიან სახელისუფლებო კონტროლის და იერარქიის სისტემაში. გაქრობით ემუქრებიდან ვინქრებოდა და ვირჩებოდა ეს ნახა ამ ქვეყანამ. ამიტომ მომავალი არჩევნები სრულიად ცალსახად, გაცდა უკვე ყოველგვარ კანონს, რუსული კანონი, ასეთი კანონი, ისეთი კანონი. ეს უკვე გუშინდელი დღეა. დღეს ჩვენ საფიქრალი და სალაპარაკო გვაქვს ერთი რამ: თავისუფალი დამოუკიდებელი საქართველო ევროპულ ოჯახში თუ დამოკიდებული რუსეთის გუბერნიად გადაქცეული ქვეყანა ისევ, საითაც ესენი მიაქანებენ. ევროპა თუ რუსეთი, ეს იქნება არჩევნებიო, ზურაბიშვილი, მათ თქვა რამდენიმე, თქვენც ასე უყურებთ? დიდი ხანი ასე უყურებ. მათ გადადგეს იმ ტიპის ნაბიჯები, როდესაც ეს საუბრები უკვე აღარ არის რელევანტური, რომ ესე იგი კანონის მე-7 პუნქტში ასე წერია და ისე ჯობია თუ ასე ჯობია. იმიტომ რომ იმ თავისუფალმა სამყარომ რეზოლუციებითაც, ინდივიდუალურადაც, კოლექტიურადაც და ყველანაირად ძალიან კაფიოდ თქვეს, რომ ეს არ არის ევროპისკენ მიმავალი გზა. ხელისუფლება რას ამბობს? ჩვენ მათ არ უსმენთ, მათი სიტყვები არ გვაინტერესებს, ისინი არავერ არიან გარკვეული, საერთოდ ცუდი ხალხია, საქართველოსთვის ცუდი უნდათ, ჩვენ ხან ომში ჩართვას გვიპირებენ, ხან ჩვენი ზნეობრივი და მორალური ღირებულებების ფეხქვეშ გათელას გვიპირებენ, ხან გვეუბნებიან, რომ ისევე უნდა გმართოთ, როგორც მოსკოვი გმართავდათო, ვე გამოდიან გვეუბნებიან, რომ კორუფცია იქაც არის, ბატონო. ანუ გასაგებია, მათ თავად გაწყვიტეს ეს ხაზი, კონსტიტუციის ჩანაწერი აქციეს თავ მათთვის ფარატინა ქაღალდად, მაგრამ კარგი ამბავისა და იმიტომ გავიმარჯვებთ აუცილებლად ყველა, ვინც ამ ქვეყნის პატრიოტია, ვინც თაკუთარი თავის პატრიოტია, როგორც თავისუფალი ადამიანის და რომელსაც ღირსება აქვს. იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ერთხელ შარშან მარტის ამბების შემდეგ ჩვენ ვნახეთ ახალი საქართველოს დაბადება. არ ვაჭარბებ, ძალიან ბევრი რამ მინახავს, ძალიან ბევრ რამში მიმიღია მონაწილეობა. ახალი საქართველოს დაბადება. იმიტომ რომ როდესაც საუბარია ახალგაზრდები არიან ქუჩაში, აი სტუდენტები და ამ შემდეგ, არა, მე იქ ვხედავ თავისუფალი საქართველოს თავისუფალ მოქალაქეებს. იმ ადამიანებს, რომლებმაც აი ამ 35 წლიანი ჯახირის პროცესში, როდესაც ისინი იყვნენ პატარები, დაიბადნენ, იზრდებოდნენ, მათ შეძლეს შემდგარი ყვენ. აბედებიდან დღემდე მუდმივად დამოუკიდებელ თავისუფალ ქვეყანას. აი კონსტიტუცია რომ იწყება პირველი სიტყვით, ჩვენ საქართველოს მოქალაქე, ჩვენ ქუჩაში ვხედავთ აი ამ ჩვენს. ახლა თითოეულმა სხვამ, ვინც იქ ქუჩაში არ დგას, გადაწყვიტოს, უნდა იყოს ნაწილი აი ამ ჩვენის, თავისუფალი საქართველოს თავისუფალი მოქალაქეების ნაწილი, თუ მიიღოს მონაწილეობა სახელისუფლებო პროპაგანდისტულ შეკრებებში, შეხვედრებში, ბევრი მათგანისთვის ეს არის სასიცოცხლო აუცილებლობა, იმიტომ რომ თუ არ მოვიდა სადღაც და არ დაჯდა ეს ქუთაისის შეკრება იქნება თუ რუსთაველზე, მაშინ მათ ყოფნა არ ყოფნის საკითხი, მაგრამ ვინ არის ამბობს რომ აი მე ვარ გარანტორიო რომ არავინ დაემუქრება და ეს ნაცალადება და არავინ, ვიცით მათი გარანტიები და ყველაფერი ვიცით. ამიტომ რთული პერიოდები გველის წინ, იმიტომ რომ ამ დონეზე საკუთარი თავის კუთხეში მიმწყდეული, მიმწყდეველი
სახელისუფლებო გუნდი, რომელიც წავიდა ვაბანკზე, ისინი მზათარიან გაწირონ ყველაფერი, საქართველოს ევროპული მომავალი, საქართველოში უცხოური ინვესტიციები და ეკონომიკური აღმავლობა, სამუშაო ადგილები. ისინი მზადარიან საქართველოს მოქალაქეების რაჩელო მეტი ნაწილი მიიყვანონ იმას რამდე, რომ დატოვონ ქვეყანა და წავიდნენ აქედან. მათ არ აინტერესებს პენსიონერთა მდგომარეობა და ჩვენც სწორედ ამ აურზაურით უნდათ რომ გადაგვიყვანონ აქედან და ლელომ შეწყვიტოს საუბარი მოქალაქეებთან, მათ საჭიროებებთან, ეს პენსია იქნება თუ დასაქმება იქნება თუ მეგაპროექტი. მაგრამ თქვენც ამბობთ ევროპა თუ რუსეთი, ეხლა ეს არის თავარი და ამიტომ პენსიის დროჩება ამ დროს. აუცილებლად შევა ქალბატონიანა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. იმიტომ რომ ევროპა ეს არ არის წივილ-კივილი და ჟივილ-ხივილი. ევროპა ეს არის ძალიან კონკრეტული საქმეების მოგვარების საუკეთესო გზების თაობაზე დებატები. ამიტომ ჩვენ ამ არა ევროპელებთან პაექრობაში თავად არ უნდა დავკარგოთ ევროპული სტანდარტი, იმიტომ რომ ხელისუფლების წყაროა ხალხი და ხალხს უნდა ველაპარაკოთ. ხელისუფლების წყაროა ხალხი, ეს ნიშნავს იმას, რომ 26 ოქტომბერს ხალხმა ეს უნდა იხელისუფლოს. როგორც ამის მაგალითს გვაძლევენ აი ეს თავისუფალი მოქალაქეები. იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა შევწყვიტოთ მოსახლეობის ჩართულობა სახელმწიფოს ფუნქციონირების პროცესში. რა თქმა უნდა, რეფერენდუმია და უნდა ავხსნათ კიდეც და ბევრი უნდა ვიმუშაოთ და ქუჩაში უნდა გამოვიდეთ და სხვაგანაც. მაგრამ ეს არის ხელისუფლების ჩანაფიქრი, რომ მათ ნაწილი მოსახლეობის შეცდომაში შეიყვანონ იმითი, რომ ამ თემით გადაფარონ ყველაფერი და იმ ადამიანებს გადაავიწყდეთ სიღარიბე, შიმშილი. აწყობთ ეს თემა. ვის? ხელისუფლებას ახლა აწყობს ეს თემა, ასე ცირკულირებს. ჩვენ თუ სწორად მოიქცევით, არ აწყობთ. თუ აუყვებით რაღაც რაღაცეებში, მაშინ აწყობთ, იმიტომ რომ მათ უნდა. არ ვიცი, სულიად მარტო არიან, არ ვიცი, დღეს ყველაშვილი ლანა ღოღობერიძეს და ბესიკ ხარანაულს მიმართავდა, რომ აი რაღაც არგუმენტები ჰქონდა თავისი, რომ ესე იგი ქალბატონი ლანა არ მიკვის, მაგრამ სწორ მომენტში, სწორ პოზიციაზეა, როგორც მთელი ცხოვრება იყო. მთელი ცხოვრება იყო აი კომუნისტური იქიდან მოყოლებული. იმიტომ რომ მოქალაქეობრივი პოზიცია და სამშობლოს სიყვარული და სწორ გზაზე დგომა ყოველთვის შესაძლებელია. და თქვენ ვახსენეთ ქალბატონი ლანა ღოღობერიძე. დიახ, ეს არის მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება ადამიანი სრულიად სხვადასხვა რეჟიმების, სხვადასხვა ხელისუფლებების, სხვადასხვა ვითარებაში იყოს ერთგული პრინციპების, ღირებულებების, თავისი საქმეც აკეთოს უმაღლეს დონეზე, თავისი პროფესიული საქმე. დამასობაში იყოს მოქალაქე. სამაგალითო. ამიტომ ჩვენ ერთხარეს ყავს ქალბატონი ლანა ღოღობერიძე. დიახ, ესი ხარანაული, ჩვენ ყავს ნიკო მელიქაძე, ჩვენ ყავს უამრავი ადამიანი, რომელსაც უამრავი შვილის მიმართვა იყო გუშინ და ცრუობს ისო კობახიძე, ასე ეხმაურება. ანუ რაღაცნაირად ამის თქმა მინდა, რომ რაღაც იზოლაციაში დარჩნენ ის ადამიანები, რომლებიც შესაძლოა წარსულში მათდამი უფრო თითქოს აი ნახეთ ხომ ორი ბანაკია თითქოს ქვეყანა ასე სურთ წარმოჩენა, მათდამი მეტნაკლები ლოიალობა ჰქონდათ, ისინიც კი მათ წინააღმდეგ არიან. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროცესი გაგრძელდება, მაგრამ თავისით არ მოხდება. აუცილებელია, რომ ყოველას, ვისაც ეს ყველაფერი კარგად გვესმის და ხედავთ იმ ხიფათს და საფრთხეს, თუ რა შეიძლება გაუკეთოს საკუთარ ქვეყანას და სამშობლოს გზას აცნენელმა ხელისუფალმა. ესეც ნახეთ რამდენჯერმე ამ ქვეყანაში, ამ ხალხს ამის საშუალება არ უნდა მივცეთ. ეს არ ნიშნავს ქალბატონო დიანა იმას, რომ მოგებულია არჩევნები. ჯერ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მოსახლეობის ყველა სფეროში და ყველა სოციალურ სეგმენტში ერთნაირად ესმით ეს ყველაფერი. იმიტომ რომ ხელისუფლებას ნუ დაგვავიწყდება, ხელთა აქვს მთელი სახელმწიფო ბიუჯეტი, ჯიბეში ჩადებული, თავისი პროპაგანდისტული მანქანის. ვინახავს სხვებიც ასეთი ჯიბეში ჩადებული ხელისუფლების? მე ამას ვთქვი, მე მჯერა წამს, რომ ისინი წავლენ ხელისუფლებიდან. მაგრამ მე ზუსტად ვიცი, რომ ამას კანონის შემობრუნებამდე მე არ წამდა და კანონის შემობრუნების შემდეგ მეც რაღაც ეს თქვა ასეთი შეგრძნება მაქვს, აი ასე ვხედავ ნამდვილად კულტურელად, მანამდე ვერ ვხედავდი. ამ შეგრძნებას აუცილებლად ჭირდება გაფრთხილება და ეს შეგრძნება უნდა გახდეს გადამდები, მოდ გააზრებული, რაციონალური. მხოლოდ ემოციური მუხტით ჩვენ ექვსი თვე ვერ შევძლებთ ამ ქვეყანას დაუფლებული ადამიანებს. ემოციური მუხტი მაქვს, თქო ეს არ მithkავს. უბრალოდ პროცესს რომ ვაკვირდები, ვერ ვგრძნობდი, ვერსად ვერ ვხედავდი ამათი შეცვლის პერსპექტივას და ეხლა თავად დააყენეს ეს მოცემულობა, რომ რა თქმა უნდა, ისინი წავიდნენ ვა ბანკზე, მათ აქვთ ერთი მიზანი და ამოცანა, რომ მოახერხონ თავიანთი ჭკუით
რომ ყველა, ვინც თავისუფლების და ევროპის და არ ვიცი ღირსების და კონსტიტუციის სადარაჯოზეა, ისინი მათი დისკრედიტაცია შეძლონ თავისი მომხრე ამორჩევლის თვალში, რომ თურმე ჩვენ სხვა რამე კი არ გვინდა, არა, თურმე რაღაცა შავფულს განვაგებთ და ეს გვაინტერესებს. თურმე ჩვენ ვიღაცის ინტერესებს ვემსახურებოდით ამდენი წელი და ახლა იმათ რაღაც თითი დაგვიქნიეს და სხვანაირად ვიქცევით. ამ ყველაფერში გადამწყვეტი ფაქტორი არის სწორედ ის თავისუფალი საქართველოს, თავისუფალი მოქალაქეების ახალი თაობა, რომელსაც ვერაფერს ვერ მოუხერხებენ. ამასობაში საჭიროა ძალიან ესეთი პოლიტიკური მოქმედებები. ამიტომ საარჩევნო პროგრამა იქნება თუ ხალხის და დარწმუნება იმაში, რომ ემოციურად ის აღარ მინდა კი არა. ერთხელ და სამუდამოდ 93-14 წლის წინ ჩატარებული რეფერენდუმი. მაშინ ახალგაზრდა სტუდენტი ვიყავი ცესკოს წევრი და მახსოვს ის აღტკინება, აი აფხაზეთში რო ჩავატარეთ იმ რეფერენდუმზეა საუბარი დამოუკიდებლობის და ყველა ვთვლიდით, რომ ეს საკითხი გადაწყვეტილია. კონსტიტუციაში ჩანაწერი რომ გაჩნდა, რომ ჩვენ ევროპისკენ მივდივართ და ეს ვალდებულებად იქცა სახელმწიფო ხელისუფლების. ერთხელ კიდევ არის რეფერენდუმი, ეს იქნება საბოლოო რეფერენდუმი. არჩევნები 26 ოქტომბერს იქნება სარეფერენდუმო დღე. ეს ხემები და ხედავთ არჩევნებს, არჩევნებამდე როგორ მივალთ, იმიტომ რომ პროტესტია, აი იქ კანონის მიღება საპირებს ხელისუფლება, იქ პრეზიდენტი ვეტოს დადებას, დიდი აქცია არის დაანონსებული, ანუ რაღაც პროცესს როგორ ხედავთ მაინც? ჩემთვის ყველაზე დამაიმედებელია სწორედ იმ ახალი საქართველოს, ახალი მოქალაქეების ძალიან კაფიო და მткиცე განაცხადი იმის შესახებ, რომ ისინი სამშობლოს არავის დაანებებენ და რომ ისინი არავის მიცემენ საშუალებას ქვეყანა მოიპაროს, ძალაუფლება ჯიბეში ჩაიდოს და ასე შემდეგ. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ თაობამ, ამ მოქალაქეებმა, აი ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა გადავწყვიტეთ, რომ არჩევნებამდეც და არჩევნების დღესაც ვიდგეთ ძალიან მткиცეთ. არავის არ მივცეთ საშუალება არჩევნების მოპარვის, გაყალბების, ჩვენი თანამოქალაქეების დაშინების. თუ ვინმე დაშინებულია, იმას დავანახოთ სიმტკიცე. ჩვენ შვილებმა დავანახოთ მშობლებს, რომ მტკიცე ვდგავართ. ეს ხალხი არაპირებს არჩევნების გზით ვინმეს манипуляციების დაშვებას. ეს არის ნომერი პირველი ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ მოქალაქეები პირველ რიგში ამ დონეზე უნდა გავერთიანდეთ, რომ ეს ჩვენი სახელმწიფოა, ჩვენ სახელმწიფოში არის ქცევის და პოლიტიკური ცხოვრების წესები, ამ წესებს ყია თავისუფალი არჩევნები და ის ვირეშმაკობები, რასაც ჩადიან მაჟორიტარული რონა მიუწერონ ახლა ისა, რომ ამ ისო დელეგატივარი ამ ქვეყნისო. ორშაბათის შეკრებაზეც მინდა გითხრათ, კითხოთ ივანიშვილისგან რა მოლოდინი შეიძლება არსებობდეს, ის დაესწრება და სიტყვით გამოვა და ზოგადად ამ ტიპის შეკრება ეს რა ასოციაციას იწვევს თქვენთვის? Ну, ვისაც გვახსოვს საქართველოს უახლესი ისტორია, ასოციაცია ერთადერთია. აი აჭარიდან რო ჩამოიყვანა ბათუმმა ასლანმა ხალხი საქართველოს გადასარჩენად. ეს ერთჯერად აქცია ის სტაციონარი 2 საათში რო ვეღარ ვნახეთ, ეგეც ხო გახსოვთ? უფრო ადრე. ო, უფრო ადრე, კი. რამდენიმე წუთში შემდგარი მე რა თქმა უნდა გარკვეულწილად მესმის იმ ადამიანების, ვინც არის ახლა მძიმე დღეში, რომ მათი სულისკვეთება, მათი პერსონალური არჩევანი არის სულად სხვა, მაგრამ ისინი ახლა ამ წუთში, როცა ჩვენ აქ საუბრობთ, შიგნით რაღაცას ებრძვიან, იმიტომ რომ აბარავქნა. მე ხომ მერიაში მუშაობ, მე ხომ საბიჭო დაფინანსებაზე ვარ. ესენი ხო პირდაპირ ამბობენ, რომ ესე იგი ყველა, ვინც ჩვენ არ გვიჭერს ხარს, მტრები არიან, უცხოეთის აგენტები არიან და ასე შემდეგ, ამიტომ შესაძლოა ხვალ სამსახური აღარ მქონდეს. არჩევნებამდე 6 თვეა, მანამდე რითი გამოვკვირდეთ და ასე შემდეგ. მე მესმის მათში რა ხდება, მაგრამ მე ვერ გავიგებ ამ ადამიანებს, ვისაც ეს აწუხებს. თუ ასე დიდხანს გააგრძელებენ კიდევ და თავარი მათი ამბოხი არ იქნება იმ ძალის, იმ ხელისუფლების, იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვინც მათ ასეთ დღეში ამყოფებენ, ვინც მათ აიძულებენ ისხდნენ დარბაზში და სახეს მალავდნენ, ვინც მათ აიძულებენ მოვიდნენ და რისთვის მოდიან? არ გვინდა ევროპაო? არ გვინდა თავისუფლებაო? არ გვინდა ევროპას ნიშნავს 29-ში თავის რუსთაველის გამზირზე დგომა. ქართული ოცნება ამიტომ ეძახის ხალხს, რომ ევროკავშირისკენ მიმავალი საქართველო ქვეყანას დაუპით ემუქრებაო, სამშობლოს წაგვართმევენ ესენიო. მათ ეხმარებია ევროკავშირი თვითონო, აგერ ხედავთ თუ რებს ლაპარაკობს იქედან. ახერგეს ეს გზა და ამის დასაცავად. მოდი დავიცვათ საქართველო ჩვენი შვილებისგან, მომავალი თაობისგან, ჩვენი წინაპრების ოცნებისგან
რაც მდგომარეობს იმაში, რომ ეს უპრეცედენტო მოვლენა, როდესაც ევროკავშირის კარი გაიღო გასაგები ამბების გამო, უკრაინაში რუსეთის შეჭრის გამო, რომ აი ეს შანსი, რომელიც შესაძლოა 10 წლეულები აღარ განმეორდეს, ეხლა გაუშვათ ხელიდან და რატომ იცით? იმიტომ რომ ჩვენ სხვა უფროს არ ვაღიარებთო ეხლა დღეს ყვირიან ყველანი. იმიტომ რომ ერთი უფროსი ყავსო და ის უფროსი რასაც გვიბძანებს იმას გავაკეთებთო. ამიტომ იკრიბებიან? თუ იკრიბებიან და თუ სხვა გამოსავალი არ აქვთ რომ ორშაბათ იქსადმე მოვიდნენ. თავად მოიფიქრონ გამოსავალი ქვეყნისთვის და საკუთარი თავისთვის. და მე დარწმუნებული ვარ რომ იმ ადამიანების უდიდესი ნაწილი ვინც იქნება რუსთაველზე 26 ოქტომბერს გააკეთებს სხვა არჩევანს. ეს გარდაუვალია. ესეც გვინახავს, მათ შორის საჯარო მოხელეების დიდი ნაწილი, აი ვთქვათ, იმ საარჩევნო რევოლუციაში, როგორც 2012 წლის არჩევნებს უწოდა ტურაშვილმა, თუ არ ვცდები, იღებდა მონაწილეობას. დიდი მადლობა ბატონო. აი პოლიციელების და სპეცდანიშნულების რაზმის და რომელიც ქვეყანას აუცილებლად ჭირდება მტრისგან და დასაცავად. იმ ადამიანების უდიდესი უმრავლესობა რა ჭკუაზია და რა ხდება მათ გულში? ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, იმიტომ რომ სამწუხაროდ არავინ არ იცის ოცნების მოლაპარაკე ლიდერების გულებშიც და თავებშიც რა ხდება, იმიტომ რომ რაღაცნაირად გამიჩნდა განცდა, რომ აი რისიმეძე არიან ქალბატონიანი, ხო ნახე. ეს დავალება დიდად თავადაც არ ოხარიათ, მაგრამ ესენი არიან რაღაც ძირითადად არსაიდან ადამიანები და ამიტომ სხვა პრინციპით შერჩეულები და პერსონალური პოლიტიკური ბიოგრაფიით არ არიან გუნდში, ეს ძამძიმე შედეგებამდე რთული არის დებატები კამათი ადამიანთან, რომელსაც უყურებ და ვერაფერს ხედავ. გამჭვირვალეა. იმიტომ რომ თვითონ არავინ და არაფერი არ არის და ყველაფრის იმედი აქვს ვისი რომ აი ეს კაცი გადაყობს ხელს რომელიმე სკივში, ამოიღებს კიდე რომელიმე 30 მილიონს და სადმე ხანძარს ჩაუქრობთ. ფეხბურთელებმა ხმა ამოიღესო, ჩაგიქრობთ ამ ხანძარს. ხო? ან ხელოვანებმა თეატრში რაღაცები ხდება, აი იქ ჩაგიქნობს ხარჯას, იმიტომ რომ ბევრი ფული მაქვს. აღარ ჭირს ეს ამბავი. მორჩა. უნდა დაგემშვიდობოთ. მადლობა დავით უსუფაშვილს.